მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც იცით, რამდენიმე დღესთან ვარტიკურისთან ჩვენ მქონდა ყრილობა, მე-16 ყრილობა, მორიგი ყრილობა პარტიის, სადაც რომელიც სამი ნაწილისგან შედგებოდა ძირითადად, მე არ მქონდა ამის შემდეგ შესაძლებლობა რომ შევხვედროდით, ან მე ეთერით მესაუბრა ამ თემებზე. Practically, I would say that we are all about the Republic of the Scupi, Gothenburg, Schwedish, and the Liberal Party, and the Partner Party. So, we are all about the same thing. We are all about the same thing. We თემატური თანამშრომლობა შევძლოთ, რაც მაგალითად კონკრეტულ თემებზე, როგორიცაა ტყის მენეჯმენტი, რაშიც ძალიან ის პროფესიონალები არიან შედები. აი ეს გამოცდილება გავიზიაროთ აქან ამ თემებზე ვიყავით. გამგზავრებული რამდენიმე დღის წინ ჩამოვედით, რჩება ყრილობას, ყრილობა სამი ნაწილისგან შედგებოდა. პირველი ნაწილი იყო მოგხსენებათ უფრო პოლიტიკური ნაწილი, თვალსაზრისით რომ მე წარვდგი დელეგატების წინაშე და ჩვენ 1500-მდე დელეგატი გვყავდა და ვისაუბრე იმ განვლილი ორი წლის მანძილზე, რაც გამოიარა პარტიამ, რა გადაწყვეტილებებს მიიღო, რა ნაბიჯებიც გადადგა ორი წლის მანძილზე და ასევე სამომავლო გეგმებზე და სამომავლო ხედვებზე. მე კიდევ ორი წლით ამირჩია ეროვნულმა კომიტეტმა მომავალი ორი წლით თავმჯდომარედ. ჩემი გამოსვლის შემდეგ გამოსვლები ჰქონდათ პარტიის თავმჯდომარეებს სხვადასხვა პერიოდში, ყოფილ თავმჯდომარეებს, თათო უსუპაშვილს, თათო ბერძენიშვილს და ივლიანე ხაინდრავს, რომლებმაც ასევე შეაფასეს განვლილი ორი წელი და მომავალ ორ წელზე ისაუბრეს. ამ ნაწილის შემდეგ ჩვენ ჰქონდა ორი ნაწილი ასევე ყრილობის, ეს მეორე ნაწილი და მთავარი ეს იყო ასევე არჩევნები. მოგეხსენებათ, ეროვნული კომიტეტი ირჩევა და სარევიზიო კომისია ორ წელიწადში ერთხელ ყრილობაზე, ეს არჩევნების წესებით განსაზღვრული. ჩვენი არჩევნები უკვე მეორედ, ჩვენ ვიყენებთ ჩვენი კანადელი პარტნიორების თანამშრომლობას და ექსპერტიზას. მათ აქვთ გამოცდილება, რომ არჩევნებზე გამოიყენონ ძალიან პროგრესული სკანირების მანქანები და შესაძლებლობას გვაძლევს, რომ რამდენიმე 1000, ან 2000 დელეგატის ხმა დავთვალოთ ძალიან ოპერატიულ რეჟიმში. ამ ტექნოლოგიას ჩვენ ვიყავით უკვე მეორედ. ამ ჯერადაც ჩვენი დელეგატების რაოდენობა იყო 2000-მდე, ხმის მიმცემი, ანუ იმათ, ვინც მონაწილეობა მიიღეს არჩევნებში, და ჩვენ შესაძლებლობა ჰქონდა შევძლოთ, რომ 4 საათის მანძილზე აბსოლუტურ პრობლემის გარეშე ძალიან ოპერატიულად გამჭვირვალედ დაგვეთვალა ეს ხმები და ზუსტად 4 საათში უკვე გვეცნობა ჩვენი ყრილობის მონაწილეებისთვის, დელეგატებისთვის, საზოგადოებისთვის არჩევნების შედეგები. მესამე ნაწილი, რაც შეეხება ამ პერიოდში 4 საათს მანძილზე, როცა კენჭის ხმა მიდის, ყველა დელეგატი შეისვენოს, ან წავიდეს, ან დარჩეს იქ, სადაც იმართება ჩვენი დებატები. ეს არის უკვე მეორედ ვიყენებთ ჩვენ ამ ფორმატს 4 საათს მანძილზე, როცა კენჭის ხმა მიმდინარეობს, ყველა დელეგატებს შეუდგეთ დაესწრონ დისკუსიებს სხვადასხვა თემებზე. მაგალითად, წელს დისკუსიები ეხებოდა თვითმმართველობის საკითხებს, რაც არის ყოველთვის აქტუალური და ჩვენ ამის ხაზი გავუსვით ჩვენს გამოსვლებშიც, ასევე რომ საჭიროა თვითმმართველობის რეფორმის დაჩქარება და რეფორმების უფრო ეფექტურად წარმართვა. ამიტომ ერთ-ერთი დისკუსიის თემა, რომელიც მიყავდა თენგიზ შერგელაშვილს, ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველ მინისტრის მოადგილეს, ვისაუბრეთ რა პერსპექტივებია უკვე ამჯერად ეხლა თვითმმართველობის მიმართულებით. იყო ასევე გენდერული თანასწორობის საკითხებზე სამოქმედო გეგმაზე დისკუსია პარტიის ფარგლებში, როგორც მოგვიცით, წლის ბოლოს ჩვენ წელს საფხულში მივიღეთ გადაწყვეტილება ეროვნულ კომიტეტზე, რომ ეროვნული პარტია მხარი დაუჭიროს კვოტირების პრინციპს, როგორც პარლამენტში, თუ იქნა ესეთი პროექტი წარმოდგენილი, ასევე შიდა პარტიულადაც. ამიტომ ეს ერთ-ერთი თემა იყო განხილვის ყრილობაზე დისკუსიის დროს, როგორ უნდა მოახერხოს პარტიამ, რა უნდა გააკეთოს პარტიამ, რა გეგმები აქვს პარტიას, რა ნაბიჯები უნდა გადადგას იმისთვის, რომ ქალთა მონაწილეობა როგორც პარტიაში გაიზარდოს, ასევე საარჩევნოდ ჩვენი წარმომადგენლობა გაიზარდოს უკვე საარჩევნო სიებში ქალების რაოდენობით. რაც შეეხება პოლიტიკურ განაცხადს, ჩვენ ვისაუბრეთ განვლილ ორ წელზე. ამ ორი წლის მანძილზე რესპუბლიკური პარტიამ გადადგა ნაბიჯები, რითაც აჩვენა ამ მრჩეველს კოალიციურ პარტნიორებსაც, ასევე რომ ჩვენ ვართ სანდო პარტნიორი კოალიციური ურთიერთობების დროს, ჩვენ ვართ ასევე კრიტიკული პარტნიორი კოალიციის შიგნით და არ ვერიდებით ამ ორი წლის მანძილზე. თქვენც ნახავდით აზრის გამოთქმას, თუნდაც ეს კრიტიკული იყოს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენთვის პრიორიტეტული არის თანამშრომლობა, კომპრომისი, კონსენსუსი, მაგრამ
იმ ფარგლებში, რომ ჩვენ უარი არ უნდა თქვა ჩვენს აღიარებულ პრინციპებზე და ღირებულებებზე. სწორედ ამაზე ვისაუბრეთ მე ჩემი გამოსვლის დროს, რომ ჩვენ მე მივმართე ჩვენს ამომრჩეველს, რომელიც ხშირად კრიტიკულია რესპუბლიკური პარტიის მიმართ და ითხოვს უფრო მეტ პრინციპულობას გარკვეული გადაწყვეტილებების დროს, მაგალითად საარჩევნო კოდექსის განხილვის დროს იყო ხაზგასმა და მე ამაზეც გამომახვილი ყურადღება, რომ რესპუბლიკური პარტია, როგორც ადრე წლების წინ, დღესაც მისი პოზიცია არის რეგიონულ პროპორციული სია და არა მაჟორიტარული სისტემა. მაგრამ ვითვალისწინებთ რა იმას, რომ ხუთპარტიულ ერთობაშია დღეს რესპუბლიკური პარტია, ჩვენ ვართ კოალიციურ თანამშრომლობაში და ყოველთვის უნდა გქონდეს იმის უნარი ყველა პოლიტიკურ პარტიას, კოალიციის შემავალს და პარტნიორს, რომ ბალანსი დაიჭიროს სწორედ იმაში, რომ თან იყოს პასუხისმგებელი თავის ამომრჩეველთან, თავისი გარკვეულობების და პრინციპების ერთგულების თვალსაზრისით, ასევე თანამშრომლობის რეჟიმში ეცადოს, რომ მიაღწიოს შედეგებს მოლაპარაკებებით და დისკუსიით თავის კოალიციურ პარტნიორებთან. სწორედ ეს მოახერხეთ ჩვენ საარჩევნო კოდექსზე შეთანხმებული ორეტაპიანი რეფორმით, როგორც ის 2016-ში ჩვენ გადავწყვიტეთ, ანუ კოალიციამ გადაწყვიტა, რომ გაუმჯობესდეს ეს სისტემა, როგორც ამას მოითხოვს საკონსტიტუციო სასამართლო და ვენეციის კომისია, რომ გავათანაბროთ ოლქები, ხოლო 2020 წლისთვის შეთანხმებული ვართ, რომ გადავალ პროპორციულ სისტემას და აღარ ერთობლივ მაჟორიტარულ სისტემას. ერთ-ერთი საკითხია, სადაც ნათლად ჩანს, როგორ მიაღწია შეთანხმებას და კონსენსუს კოალიციამ. რაც შეეხება და სხვა საკითხები, ამ ორი წელს მანძილზე ეს არის მაგალითი იმისი, როგორი პარტნიორები არიან რესპუბლიკელები. სამომავლოდ ჩვენ 2014-ის ბოლოს განვაცხადეთ ეს და დღესაც იგივეს ვაცხადებთ, არაფერი არ შეცვლილ ამ თვალსაზრისით ჩვენ მიდგომებში. ჩვენ მზად ვიყავით კოალიციური შეთანხმებისთვის, მზად ვართ დღესაც. ჩვენ კოალიციური შეთანხმებისგან უნდა ვიაროთ თანამშრომლობით. 2014-ში ჩვენ საუბრობდით სხვადასხვა მოდელზე, ორ მოდელზე, როგორი შეიძლება იყოს კოალიცია იმისთვის, რომ მზად ვიყოთ ახალი გამოწვევებისთვის. 2012-ში ჩვენ გავედით არჩევნებზე, ერთ შეიქმნა კოალიცია იმისთვის, რომ ეს არჩევნები მოგვეგოდა შეგოცვალა არსებული რეჟიმი. 2016 არის ახალი ეტაპი, ახალი ციკლი და ამისთვის რესპუბლიკურ პარტიას თავის პარტნიორებთან ერთად კოალიციას სჭირდება განახლება, კოალიციური შეთანხმება კონკრეტულ ძირითად თემებზე. ამომრჩეველმა უნდა იცოდეს, რას უნდა ელოდებოდეს კოალიციური პარტნიორი, კოალიციურში შემავალი პარტიებისგან. ძირითად თემებზე უნდა ვიყოთ შეთანხმებული. უნდა იყოს მექანიზმი კოალიციაში, მაგალითად კრიზისების მართვის მექანიზმი, როდესაც კოალიციაში რაიმე ტიპის კრიზისია. უნდა იყოს ხმის მიცემის რეგულაციები, როგორ ხდება, როგორ ხდება შეთანხმებები. მაგალითად 2014-ის თვითმმართველობის დროს ჩვენ არავითარ შეთანხმებას კონკრეტული არ გვქონდა და ძალიან რთული იყო, თუმცა შეუძლებელი არა, მაგრამ ეს მოვახერხეთ, რომ შეთანხმებულიყავთ მთელი საქართველოს მასშტაბით 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე კანდიდატებზე. ეს იყო რთული პროცესი და შედეგებმაც აჩვენა, რომ მიუხედავად იმისა, რომ კოალიციის ერთობა დადასტურდა, ჩვენ ქონდა თავისუფალი და გამჭვირვალე არჩევნები, მთელი რიგი სირთულეებიც არსებობდა 2014 წელს. იყო ფსევდო დამოუკიდებელი კანდიდატები, თუ გასულთ, ფსევდო ოცნების შტაბები თელრიგ რაიონში. ეს სწორედ იმიტომ იყო გამოწვეული, რომ ჩვენ არ ქონდა კონკრეტული კოალიციური შეთანხმება. ეს შეთანხმება აუცილებელია, ჩვენ მზად ვართ 2016. რესპუბლიკელები შეცხადებდნენ კოალიციურ რეჟიმში, თუ რამე ცვლილებები შეიძლება იყოს მოსალოდნელი 2016 წლის არჩევნებში. იმიტომ საუბარი იყო, რომ შეიძლება ცალკე თავკონფლიქტი. თქვენ დღემდე საუბრობთ, რომ რესპუბლიკელები ჩემპიონ კოალიციურ რეჟიმში, თუმცა ხელობის შემდეგ დადგა დღის ეს რიგში, რესპუბლიკელები ან ცალკე, ან კოალიცია შემოს კითხვის ნიშანი დაიცვა. რატომ დადგა ეს და რაზეა დამოკიდებული? დღეს განცხადებული ყრილობის შემდეგ, რომ ჯერ არ არის გადაწყვეტილი კოალიციაში იქნება. ყრილობის დღის წესრიგში და დისკუსიის დროს არ დასმულა საკითხი, დავრჩეთ ჩვენს კოალიციაში თუ გავაგრძელოთ ცალკე ასპარეზი 2016 წლისთვის. დღეს ეს საკითხი რჩება თუ არ რჩება რესპუბლიკური პარტია კოალიციაში არ დგას. დღეს ჩვენ ვართ კოალიციურ რეჟიმში, ჩვენი მოლოდინი არის, რომ 2016 წლის ჩვენ წელს კოალიციურ რეჟიმში შევხვდებით, მაგრამ ამას ახლავს მთელი რიგი საკითხები, რომელზეც უნდა დასხდეს კოალიციური დასხდნენ კოალიციური პარტნიორები და ისაუბრონ. ეს არის კოალიციური შეთანხმება 2016 წლისთვის, ეს არის ერთიანი პროგრამა, როგორ ვაპირებთ 2016 წლისთვის ამომრჩეველთან მისვლას. ამ ყველაფერზე დამოკიდებულია სწორედ ის, რა კონფიგურაციით, რა შეთანხმებით, რა ხელშეკრულებით წარსდგება კოალიცია, კოალიციური პარტნიორები არჩევნების
2016 წელს ამ მრჩევლის წინაშე დღეს საუბარი იმაზე რომ კოალიციაში დარჩეს რესპუბლიკური პარტია ან არ დარჩეს არ ყოფილა არც ყოველობის შემდეგ არ დასმურა ეს თქმა. ქვემოთ ამ თორცებით ან გამორიცხული შეიძლება ცალკე გამორიცხული არაფერი არ არის 2016 წელს შორს არის ეს არის ძალიან დინამიკური პოლიტიკური პროცესი ჩვენ ზადვართ რომ 2016 წელს ერთად გავიდეთ კოალიციურ რეჟიმში გავიდეთ არჩევნებზე დღეს ეს არის ჩვენი არჩევანი რომ კოალიციურ რეჟიმში გავდივართ 2016 წელს მაგრამ აუცილებელია რომ კოალიციურმა პარტნიორმა ვისაუბროთ შეთანხმებებზე რა კონკრეტულ თემებზე რა არის ძირითადი თემები რაზეც ვთანხმდებით რა აერთიანებს კოალიციას რა მექანიზმებით უნდა ვითანამშრომლოთ მომავალში აი ეს საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ 2016 წელს შევხვდეთ მომზადებულები რომ ხედავთ რა ტენდენციაც არის ჩვენ გვჭირდება მაქსიმალური მხარდაჭერა ამ არჩევნებში მათ ისინი ხედავთ არა ამაზე კოალიციაში საუბარი საერთოდ არ არის არამედ ახალ ჯგუფზე ან ახალ პოლიტიკურ პარტიაზე. ქალაქგამხატვრული მთავარი თემა ეს შეწყალების თემა და ეს სკანდალი რაც აკადემიკურ პოლიტიკასთან იყო დაკავშირებული მეტნაკლებად პირდაპირად უგირებდა ეს თემა რესპუბლიკურ პარტიასაც უკავშირდება ვინაიდან გაჟღერდა ერთი ფოტოშოპის გვარი რომელიც რესპუბლიკური პარტიასთან ხონდა შეხება კონკრეტულად ამ თემაზე ისი შეგვიძლიათ რა შეხება ხონდა რესპუბლიკურ პარტიას ამ საკითხებთან ზოგადად რესპუბლიკური პარტიის ამ პროცესთან მიბმა საერთოდ არასწორია იმ თვალსაზრისით რომ არაერთი განცხადება გააკეთა რესპუბლიკური პარტია როგორც 2011 წელს როდესაც ეს საკითხი დადგა სწორედ ბოჭორიშვილთან დაკავშირებული ასევე ამ ბოლო დროსაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ დოკუმენტები ამოვიღეთ არქივიდან მასალა სადაც ნათლად ჩანს რომ ბოჭორიშვილი იმ პერიოდში როდესაც რასაც უკავშირდება მისი კრიმინალური ეხლა დანაშაულობის პრესუმფციას არ დავარ რომ არ ვიცი მე მგონი ჯერ გამოძებული არ არის პრობლემა საქმე, მაგრამ ის პერიოდი, რასაც უკავშირდება ნარკოტიკებთან დაკავშირებული საქმე 2010 წელს, მაგ პერიოდში მას არავითარი კავშირი ბოჭორიშვილის რესპუბლიკურ პარტიასთან არ ჰქონია. 2000 მე მაგთან განცხადება, რომელიც რესპუბლიკურმა პარტიამ 2011 წელს გამოაქვეყნა, ასევე დავით უსუფაშვილის ხელმოწერილი წერილი, რომელთაც მან მიმართა მანანა კობახიძეს, რომელიც იცავდა ბოჭორიშვილის უფლებებს, რომ ბოჭორიშვილი 2005 წლიდან 2008 წლამდე იყო პარტიის რიგითი წევრი, იხდიდა საწევროს, მაგრამ 2008 წლიდან მან უარი თქვა საქართველოს მოქალაქეებს, მას ავტომატურად შეუწყდა რესპუბლიკური პარტიის წევრობა და მას არავითარი კავშირი რესპუბლიკურ პარტიასთან არ ჰქონია და გარდა ამისა რესპუბლიკურ პარტიას არავითარი მიმართვა, არავითარი მხარდაჭერა იმასთან დაკავშირებით, რომ ის ყოფილიყო რაიმე ტიპის პოლიტ დევნილების სიაში, არ ყოფილა, არც მოუმართავს არავის ამ თვალსაზრისით. მომართვა იყო რა იყო თუ არა ის დაკავშირებული რესპუბლიკურ პარტიასთან. ალბათ ის ცდილობდა, რომ რესპუბლიკური პარტიის წევრობა ყოფილიყო არგუმენტი იმისთვის, რომ არავის საფუძველი ქონდა იმას, რომ ის ყოფილიყო პოლიტიკურ დევნილთა სიაში, მაგრამ ეს არ მომხდარა. რესპუბლიკურმა პარტიამ უარყო ის, რომ მისი დევნა შესაძლებელია დაკავშირებული ყოფილიყო მის წევრობასთან, რომელიც იყო 2005-დან 2008-მდე და არა 2010-ში, როცა მას არავითარი კავშირი რესპუბლიკურ პარტიასთან არ ჰქონია. მე ვფიქრობ, რომ ამ ეგრეთ წოდებულ სკანდალთან დაკავშირებით, ცეცხლების თემასთან დაკავშირებით რესპუბლიკური პარტიის დაკავშირება არასწორია, უსაფუძვლო და უარგუმენტო. ამ კონკრეტული ფაქტის გარდა, რეკომენდაციები თუ აქვს რესპუბლიკურ პარტიას გაცემული პოლიტიკურ სიაში გარკვეული პირების ჩასმა არ ჩასმასთან დაკავშირებით? მე ზუსტად ამას ვერ გეტყვით, როგორც ჩემი ინფორმაციით არა, მე ამ პერიოდში პარტიის თავმჯდომარე არ ვიყავი, ჩემი ხელმოწერით ესეთი მიმართვა არ არსებობს. იყო თუ არა რესპუბლიკური პარტიიდან მიმართვა ვინმე ყოფილიყო ამ სიაში, ზუსტად ახლა ამ თვითს ვერ გეტყვით. შემდეგ მოგვიარებით მოგაწოდოთ ინფორმაციას. ალეკოელისაშვილმა თინახი დაშელისა და დავით უსუფაშვილის გვარის გაარჩევა მესიჯებთან დაკავშირებით და ინფორმირებით, რომ საქართველოში შეაყენა. თქვენ ალბათ გაიარეთ კონსულტაციებს მათთან. არა, მე სამწუხაროდ არ მინახავს არც დავითი და არც თინა ამ პერიოდში, როდესაც ეს საქმეები დაიწყო, როგორც თვით, როგორც გითხარით, ტყილობის მე პრაქტიკულად მეორე დღეს მე საქართველოში არ ყოფილვარ, ჩამოვედი გუშინ სწორედ. დამდო მათ უნდა კიდე თინასა და დავით უნდა კითხოთ. მე ვერ ვიცი. და რა, შეიძლება ისეთ საარჩევნებას რომ მიუბრუნდეთ, ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტიურად დაიწყო საუბარი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნებასთან დაკავშირებით და რესპუბლიკელები ერთ-ერთი იყვნენ, ვინც ურჩებდნენ ჩარჩო პოლიტიკაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი, ბევრი ლაპარაკობს, რომ გაერთიანება აქტიური იქნება, ლიდერი იქნება, რაზეა საუბარი? რა ფორმით უნდა ჩაერთოს და როგორ? რაზეა საუბარი? როგორც თვითონ განაცხადა, თუ არ ვცდები, მის განაცხადიც იყო,
ის არაპირებს სის სიაში ყოფნას, ან სის პირველობას, ან სის წაძღოლას, ასე თქვა, გაძღოლას. საუბარი იყო იმაზე, რომ ის ჩაერთვება წინასაარჩევნო კამპანიაში, მხარს დაუჭერს კოალიციას, რომლის დამფუძნებელიც არის თავად. და ჩართვაში რა იგულისხმება, კონკრეტ ინფორმაცია გაქვს შე და არის? მე ვერ გეტყვი კონკრეტულად რა იგულისხმება, იგულისხმება მხარდაჭერა, ჩემი ინფორმაციით საუბარია მხარდაჭერაზე, რომელიც ექნება კოალიციას და კოალიციის დამფუძნებელს. ანუ ამ ჩეულთა შეხვედრებში მიიღეს მონაწილეობა? კონკრეტულად რა რა აქტივობებში გამოიხატება ეს, მე რა თქმა უნდა ამას ვერ გეტყვით ახლა. რა შეიძლება უშუალოდ რესპუბლიკურ პარტიას რამდენად მიმდინარეობს განახლების პროცესი თვითონ პარტიაში, ახალსახეებს რამდენად უნდაველოდოთ უკვე თქვენ სიაში? რაც შეეხება რესპუბლიკურ პარტიას, ჩვენ ხშირად ვაცხადებთ, რომ ვართ პროგრესზე თანამედროვეობაზე ორიენტირებული პარტია და რა თქმა უნდა განახლება არის ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი. ამ მიმართულებით ჩვენ მუშაობთ. მაგალითად, ეროვნულ კომიტეტზე, ყრილობაზე ეროვნული კომიტეტის არჩევნების დროს და რესპუბლიკელები, დელეგატები, დელეგატები საკმაოდ პრეტენზიული დელეგატები არიან. ათეულში შეიყვანა ყრილობა 1600 მომრჩეველმა, თამარ კორძაია და თამარ ხიდაშელი არჩევნების დროს. ეს ნიშნავს პირდაპირ რესპუბლიკური პარტია არის მზად ამ განახლებისთვის, ახალი სახეებისთვის, მათ დაინახეს სამ თვეში ჩვენმა დელეგატებმა თამარ ხიდაშელის ბრძოლა საგარეჯოში, შეფასდა, დაფასდა, დავინახეთ მისი შემართება, მისი კვალიფიკაცია, პროფესიონალიზმი და ყრილობამ გადაწყვიტა, რომ თამარი და თამარ ხიდაშელი და თამარ კორძაია იყოს სწორედ იმ ათეულში, რომელსაც ირჩევს ეროვნული კომიტეტი. რაც შეეხება საარჩევნო სიას, საარჩევნო სია ჩვენი წესდების მიხედვით ადგეს თავმჯდომარე და მერე თავმჯდომარის წარდგინებით, ანუ მე უნდა შევადგინო საარჩევნო სია და ჩემი წარდგინებით ეროვნული კომიტეტი, რომელიც არის მთავარი ორგანო პარტიაში, ამტკიცებს ამ საარჩევნო სიას. რა თქმა უნდა, ამ რეალობიდან გამომდინარე, იმ მოლოდინებიდან გამომდინარე, რაც ჩვენი პარტიის წევრებს აქვს, ასევე ჩვენი მიმართულებიდან გამომდინარე, ჩვენ ორიენტირებული ვართ სიახლეზე, გაძლიერებაზე, პარტიის თანამედროვეობაზე, პროგრესზე, რა თქმა უნდა, საარჩევნო სიაში იქნებიან ახალი სახეები. ათეულში. კორძაია ხიდაშელს გულისხმობთ. ეხლა კონკრეტულად რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ნებისმიერი სია, რომელსაც წარადგენს თავმჯდომარე, უნდა დამტკიცოს ეროვნული კომიტეტის მიერ, ამიტომ მე ერთ პიროვნულად ეხლა ვერაფერს გეტყვით. ოღონდ ქალბატონ თამა, ეს ორი ქალბატონი, ხიდაშელი კორძაია შედიან რესპუბლიკური პარტიის პირველი ათეული სიაში და არა კოალიციის, ხო? კაცო, უნდა დავაზუსტო, რომ არასწორად არ გაიგოთ. პირველი ათეული არ ნიშნავს საარჩევნოს, საარჩევნო სიას არ ნიშნავს არავითარ შემთხვევაში, არა. არა, ყრილობა ირჩევს, როგორც გითხარით, 35 წევრისგან შემდგარ ეროვნულ კომიტეტს. ეს არის მთავარი კომიტეტი. აქ არჩევნების დროს, ანუ 35 კანდიდატი იყო 69. საუკეთესო ხმების მქონე კანდიდატები ხვდებიან 35 წევრიან ეროვნულ კომიტეტში. სწორედ ამ 35 წევრში პირველ ათეულში მოხვდა თამარ ხიდაშელი და თამარ კორძაია. ეს იყო პირველი მათთვის პირველი პარტიული არჩევნები პარტიის შიგნით. ისინი პირველად იყვნენ რესპუბლიკური პარტიის ყრილობაზე, ახალი წევრები არიან, როგორც ისინი და მათ ყრილობის დელეგატმა დაუჭირეს მხარი და მისეს იმდენი ხმა, რომ ისინი ათეულში აღმოჩნდნენ. ამას საარჩევნო სიაზე ამას არა აქვს გავლენა, არა აქვს გავლენა ეროვნული კომიტეტის ხმების რაოდენობა. ეროვნული კომიტეტის შემადგენლობის თანმიმდევრობა არ ნიშნავს, რომ იდენტური იქნება თანმიმდევრობა, ანუ მსგავსი ისეთივე იქნება საარჩევნო სიის დროს. საარჩევნო სიას ადგენს თავმჯდომარე, როგორც გითხარით, ყველა ფაქტორის გათვალისწინებით. პოლიტიკური სიტუაცია თვითონ პარტიის შიგნით კონსულტაციების არ არის ერთპიროვნული გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა. ისევე როგორც თვითმმართველობის სია, მე არ შემიძლია ერთპიროვნულად ყველა ადგილობრივ ორგანიზაციასთან კონსულტაცია მქონდა და მხოლოდ ამის შემდეგ წარმოადგენ სია. მაგრამ ნებისმიერ სია უნდა დამტკიცოს სწორედ იმ ეროვნული კომიტეტის მიერ, რომელსაც ირჩევს ყრილობა. ამიტომ ერთპიროვნული გადაწყვეტილებები არ ახასიათებს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენ ვუშავთ გუნდურად, ჩვენ გვაქვს დისკუსიები და კონსულტაციები და მხოლოდ ამის შემდეგ წარმოადგენ საარჩევნო სიას. დღეს საარჩევნო სიაზე, რა თქმა უნდა, საუბარი არ არის. საკმაოდ ადრეა ამისთვის. მე მინდა, რომ ახალი სახეები რესპუბლიკური პარტიის სიაში ახალი სახეები საარჩევნო ახალი სახეები იყოს გამორჩეულმა. ეს ნიშნავს, რომ პარტია ცოცხალია, ვითარდება და პროგრესია პარტიაში. სწორედ ამას ნიშნავს. ამიტომ ჩემი სურვილია და უმეტ პარტიაშიც ესეთი განწყობა ზუსტად, რომ ჩვენ ახალი სახეები ვიყოთ ჩვენ სიაში. და თუ შეიძლება დავასუსტებთ, ეს 35 კაციანი სია, რომელიც არსებობს მომავალი საპარლამენტო არჩევნების სიის შედგენისას,
ეს არ ეს 35 წევრიანი სია ეროვნული კომიტეტი არის გადამწყვეტი იმ თვალსაზრისით რომ ის იღებს გადაწყვეტილებას მინიყოს სიაში. ის არის საბოლოო გადამწყვეტი დამადასტურებად მე წარმოადგენ სიას და ეს 35 წევრი მათ შორის მეც ვარ ვამტკიცებთ ამ სიას ერთობლივად. თუმცა ამ 35-დან არ მოხვდებიან ადამიანები თავისიაში? რა თქმა უნდა მოხვდებიან სიაში, მაგრამ ამ კომიტეტში თანამდებობა ავტომატურად თანამდებობას არ ნიშნავს საარჩევნო სიაში, მაგრამ რა თქმა უნდა ეროვნულ კომიტეტში შედიან პარტიის ის წევრები, რომლებიც არიან მაქსიმალურად ჩართული პარტიულ ცხოვრებაში, არიან ლიდერები, ადგილობრივი ლიდერები, რეგიონებიდან ლიდერები. ეს არის ბირთვი პარტიის, რომელიც უშუალოდ ჩართულია პარტიულ ცხოვრებაში.